ითვლება კვიტებს, არამედ კვიტებს პოროტების მთავარი ღერძი რუსეთი. გასაკვირი არ არის ეს დაიწყო რუსთავიორში, როდესაც ჩვენ დაგმო მაშინდელ რუსთავიორს გულისხმობ, ვინც იქ მუშაობდით, დაგმო რუსეთის დუმამ ჯერ კიდევ ორივე პალატამ, რუსეთის პრეზიდენტმა პუტინმა, ბოროტების მთავარმა სიმბოლომ, მართალი გითხრათ ეს პატივიც არის, მაგრამ დიდი საშიშროებაც ამას ჩვენ იმ თავითვე ვაცნობიერებდით. გიორგი გაბუნიას გამონათქვამები ეთერში მართალია კორექტულობისგან შორს იყო, მაგრამ სრულიად იზიარებდა არხი. უფრო სწორედ სრულიად ჩდებოდა არხის სარედაქციო პოლიტიკაში, არა ფორმით, არამედ შინაარსით. თქვენ გახსოვთ ალბათ მაშინდელი მოვლენები, გახსოვთ რამდენიმე ასეული ურცხვი ქართველი, რომელიც ჩვენს ტერიტორიაზე შეიკრიბა მაშინდელ რუსთავიორს გულისხმობ კვლავ. და გახსოვთ ჩვენი განცხადებები, რომ ეს იქნებოდა ძალიან დიდი რისკის შემცველი და საქართველოს მთავრობას მართებდა გიორგი გაბუნიას უშიშროების პირადი უსაფრთხოების დაცვა. ამის ნაცვლად ჩვენ იმავე საღამოს მივიღეთ გიორგი გაბუნიას დამგმობი განცხადებები საქართველოს მთავრობის ყველა წევრის მხრიდან, ვისაც არ დაეზარა, თბილისის მერის კალაძის მხრიდან სიცხვილი მას პირადად, რომელიც საერთოდ არავითარ კავშირში არ იყო ამ სიტუაციასთან, თუმცა არც არავინ არ იყო ამ სიტუაციასთან არანაირ კავშირში, იმიტომ რომ ეს იყო კერძო არხის ერთი კონკრეტული ჟურნალისტის განცხადება. ამის მერე ჩვენ ვიხილეთ დევნა რუსთავიორზე, კვლავ ვაფიქსირებ, რომ მაშინდელ შემადგენლობას გულისხმობ. დევნა იმავე დღეს აქციების მეშვეობით, შემდეგ დღეებში ხელისუფლების მხრიდან დევნა, სამცხოვრებ დევნა ევროპული ინსტიტუციის, გამორჩეული ევროპული ინსტიტუციის სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს მხრიდანაც. დღევანდელი ბრიფინგის თემა მაფიქრებინებს, რომ არც მისი გადაწყვეტილება იყო შემთხვევითი და მიუკერძოებელი, ეს რაც შეეხება სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს. თავი და მნიშვნელოვანი. დღეს არ გვინდოდა ამ განცხადების გაკეთება, მაგრამ რაკიღა ჩვენთვის ცნობილია რამდენიმე კვირა, რაკიღა ეს მედიაში ამანგაჟონა, დღეს ვალდებული ვართ, რომ ეს განმაცხადოთ საჯაროდ. ჩვენ ბრიფინგი ამითია გამოწვეული პირველ რიგში, იმით, რომ ეს ინფორმაცია საჯარო გახდა. კონტრტერორისტულმა სამსახურმა საქართველოსი დააკავა რუსეთის მოქალაქე ვასამბეკ ბადრიძე ბოკოვი ინგუში, დაბადებული ინგუშეთის რესპუბლიკაში 1982 წლის 21 დეკემბერს და მისი დაკავების მიზეზი არ არის ის, რაზეც მე ახლა უნდა გესაუბროთ, ოფიციალური მიზეზი, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია. სხვა მიზეზით დააკავეს იგი, მაგრამ მთავარი, რაც საქართველოს ხელისუფლებისთვის გახდა ცნობილი უკრაინის სამართალდამცველების მხრიდან, არის ის, რომ იგი გეგმავდა გიორგი გაბუნიას ამარხის და არ მხოლოდ ამარხის, ამ ქვეყნის ჟურნალისტიკის და არა მხოლოდ ჟურნალისტიკის, ჩემი აზრით, ამ ქვეყნის ზოგადად გამორჩეული სახის ფიგურის მოქალაქის ლიკვიდაციას ჩეჩნეთის ლიდერის რამზან კადიროვის დაკვეთით. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ თავის დროზეც, ამაზე რამზან კადიროვის გამონათქვამებიც გვახსოვს და ამაზე ყოფილა გაფრთხილებები ჩვენი კავკასიელი მეგობრებისგან და არა მხოლოდ. რაც ჩვენთვის არის ცნობილი, იმას მოგახსენებთ.
ჩვენი წყაროს ცნობით ანტიტერორისტული დეპარტამენტიდან თუ კონტრტერორისტული როგორც ქვია. ინფორმაცია და გამოძიება, ინფორმაცია ცნობილი გახდა და გამოძიება დაიწყო უკრაინის ტერიტორიაზე. უკრაინელებისთვის ცნობილი გახდა, რომ რამდენიმე თვის წინ, შარშან, ცნობილი გახდა, რომ მის ტერიტორიაზე ეთნიკურად ჩეჩენი თურქები უკრაინის მოქალაქის მიერ ხდებოდა კოორდინირება გიორგი გაბუნიას საქართველოს ტერიტორიაზე ლიკვიდაციის. აღნიშნული იმართებოდა რუსეთის ტერიტორიიდან, კერძოდ ჩეჩნეთის რესპუბლიკიდან. ხოლო უშუალო განხორციელება მიმდინარეობდა საქართველოს ტერიტორიაზე. თვეების განმავლობაში გიორგი გაბუნიას უთვალთვალებდნენ. ჩვენ იმთავითვე გავაძლიერეთ მისი დაცვა თავის დროზე. რამდენიმეჯერ ჩვენ ქონდა ინფორმაცია, რომ თვალთვალი მიმდინარეობდა გაბუნიაზე, მაგრამ არ დაგიმალავთ, ვფიქრეთ, რომ ეს არის ხელისუფლება, იმიტომ რომ ყველა ჩვენს წამყვან სახეს უთვალთვალებს ხელისუფლება, ჩემით დაწყებული გაბუნიათი გაგრძელებული და სხვებით. თუმცა არ გაგკვირვებია, მაგრამ ჩვენთვის ეს ინფორმაცია არ იყო მაშინ ცნობილი. უკრაინის ტერიტორიაზე გამოძიება დიდი ხნის განმავლობაში, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, მიმდინარეობდა საქართველოსთვის შეუტყობინებლად და ამის მიზეზი იყო ის, რომ საქართველო არ არის ანდო პარტნიორი, როცა გამოძიება მიმდინარეობს რუსეთის მოქალაქეების წინააღმდეგ და დიდი ეჭვი არსებობდა აქედან ინფორმაციის გაჟონვის. კორონა პანდემიის დროს, როდესაც კონტროლი მოიშალა, საქმე გადმოეგზავნა საქართველოს ამხელდამცავებს. აქედან უკვე ჩვენ შეგვიძლია თვალი მივადევნოთ იმას, რაც ხდებოდა, იმიტომ რომ ჩვენ წყაროები, ასე ვთქვათ, ჩვენი წყაროები საქართველოში უკვე აქედან გვაწვდიან ინფორმაციას. კიდევ უფრო ძლიერდება ბატონი გაბუნიას დაცვა ამის შემდეგ. საქართველოს ხელისუფლებამ ეს ინფორმაცია არ მიიღო სერიოზულად, თავითვე გეტყვით. ჩათვალა უკრაინაში ქართული დიდი ლობის პროვოკაციად. მიუხედავად ამისა, გააძლიერა მაინც მისასალმებელია კონტროლი გაბუნიას გადაადგილებაზე, ჩვენ ესეც შევამჩნიეთ. საბოლოო ჯამში დაკავებული იქნა ეს მოქალაქე, როგორც უკვე გითხარით, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია სხვა წინაპირობით, მაგრამ ამ რეალური მიზეზით. ვასამბეკ ბადრისძე ბოკოვი. ბადრისძეა, მაგრამ ხოცა შეიძლება რომ დავასრულო და მერე მკითხეთ. ჩვენთვის დიდად გასაკვირი ეს არ არის, იმიტომ რომ ეს კარიბჭე საქართველოსი პირდაპირი მნიშვნელობითაც და გადატანითი მნიშვნელობითაც, პირდაპირი მნიშვნელობით იმ თვალსაზრისით სრულიად არ არის კონტროლირებადია შესვლა გამოსვლა, მათ შორის ტერორისტების ამ ქვეყნის ტერიტორიაზე ქართული ოცნების მიერ და გადატანითი მნიშვნელობით ყველა, ვისაც არ დაეზარა, როგორც უკვე გითხარით, დაგმო გაბუნია ღიად და დაუფარავად სამთავრობო სტრუქტურებს გულისხმობ, ეს გასაკვირი არ ყოფილა. მიუხედავად ამისა, ემოციურად რთულია ამის გაცნობიერება, თავისთავად ცხადია, რომ რამდენიმე თვეა ტელევიზიის ერთ-ერთი მთავარი სახე.
ხოლმე ჩემი მოადგილე ამავდროულად არამხოლოდ ჟურნალისტი, არამედ კრეატიული დირექტორი ამ ტელევიზიის არის სასიკვდილო საფრთხის ქვეშ ამ დროისთვის სამყაროს ნომერი პირველი ტერორისტის ვლადიმერ პუტინის მთავარი ტერორისტული დასაყრდენის კადიროვის შეკვეთით. თავი რაც მინდა განაცხადო. ნებისმიერი ზიანი, რომელიც მიადგება ამ არხის ნებისმიერ თანამშრომელს, არის ამ ქვეყნის ხელისუფლების პასუხისმგებლობა. მეორე. მოუწოდებ ქართულ სამართალდამცავებსაც, უკრაინელ სამართალდამცავებსაც მაქსიმალურად საჯარო გახადონ ის ინფორმაცია, რომელიც შესაძლოა რომ გასაჯაროვდეს ამ დროისთვის. და მაქსიმალურად ლოიალურად მიუდგენ გასაჯაროვების, ასე ვთქვათ, ლიბერალურად მიუდგენ გასაჯაროვების საკითხს, იმიტომ რომ ეს საჯარო ინტერესი უფროა ვიდრე სპეცსამსახურების. იმიტომ რომ არც რუსეთის, უკაცრავად არც უკრაინის და მითუმეტეს არც საქართველოს რუსეთთან მოკავშირე რეჟიმის სპეცსამსახურების ძალა რუსეთის ტერორისტთა შედარებით არ არის ისეთი ძლიერი, როგორიც ეს შეიძლება იყოს საჯაროობა. ამ ტელევიზიამ ყველა მტერი ყველა ჯერზე დაამარცხა საჯაროობით და გამჭვირვალობით, გამბედაობით. მოუწოდებთ ჩვენ სპეცსამსახურებს და ასევე უკრაინულ სპეცსამსახურებსაც მაქსიმალური მოცულობის ინფორმაცია მაქსიმალურად მოკლე დროში მაქსიმალურად გაასაჯაროვონ. ამაშია არა ჩვენი ტელევიზიის ან პირადად კონკრეტული ადამიანის გიორგი გაბუნიას ინტერესი და არც ამ ქვეყნის მხოლოდ. ამაშია ცივილიზებული სამყაროს ინტერესი დღეს. იმიტომ რომ დღეს გიორგი გაბუნიას დაკვეთილ მკვლელობაზე გაიარა ხაზმა ცივილიზებულ სამყაროსა და ბნელეც შორის. გიორგი გაბუნიას ერგო ეს პატივი, თუმცა ასევე ერგო უზარმაზარი საფრთხე. და ეს მისი არჩევანია, რომელსაც მე პატივს ვცებ და მართალ გითხრათ, რომლითაც მე აღფრთოვანებული ვარ ამ არჩევანს გულისხმობ. კვლავ. ნებისმიერი ზიანი, რომელიც მიადგება ამ ტელევიზიის, დიახ, ამ ქვეყნის მთავარი ოპოზიციური არხის და დემოკრატიის მთავარი მამოძრავებლის ნებისმიერ თანამშრომელს, სრულად ეკისრება საქართველოს ხელისუფლებას. საიდანაც არ უნდა მომდინარეობდეს იგი. საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების უპირველესი მოკავშირე რუსეთის მხრიდან თუ სხვა რომელიმე ძალადობრივი რეჟიმის მხრიდან. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. ეს იყო მთავარი არხის პოზიცია აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ეხლა გისმენთ. როდის გახდათ მაგის ცნობილი, რომ უთვალთვალებდნენ გიორგი გაბუნიას? რამდენიმე მე აღვნიშნე რამდენიმე კვირა, რომ უთვალთვალებდნენ. არა სახელმწიფოს მხრიდან, როგორც ქვეყანაში. მე როგორ გითხოთ, არა სახელმწიფოს მხრიდან ვერ გეტყვით, როდის გახდათ ცნობილი, ხა ეს სეპარირება არ შემიძლია მოვლენების. ის რომ საფრთხე არსებობდა და სახელმწიფო საქმის კურსში იყო, ანტიტერორისტული სამსახური აწარმოებდა ამასთან დაკავშირებით მოკვლევას უკრაინული
სამართალდამცავების მოთხოვნის საფუძველზე კი არა, გადმოგზავნილი ინფორმაციის საფუძველზე რამდენიმე კვირა. არა, ეს დიდი ხანია ვიცით და არა მხოლოდ გიორგი აბონიას უთვალთვალებენ ხარდია ჩვენს ტელევიზიაში, ჩვენ ვროთ ვერ დავადგენთ ახლა ეს ინგუშეთის მოქალაქეა თუ სუსის თანამშრომელი. თუ ორი ვერთად აღმოჩნდა რომ ორი ვერთად. ჩვენ ზუსტად ვიცით უკვე ჩვენი წყაროებიდან კონტერორისტულ სამსახურში რომ ეს დაკავშირებულია პირდაპირ იმ გამოთქმებთან და იმ გამოსვლასთან რომელიც გიორგი გაბუნიას ჰქონდა რუსთავიორის ჯერ კიდევ რუსთავიორის ეთერში პროგრამა პოსკრიპტუმში პუტინთან დაკავშირებით. შემკვეთი არის რამზან კადიროვი მე ეს უკვე გამოცხადა. თქვენი ინფორმაციები იყო შემოსული ქვეყანაში კონკრეტული დავალებით თუ შეიძლება იყოს პირთა ჯგუფი? ჩვენი ინფორმაციით იყო რამდენიმე პირი რომელიც აკონტროლებდა მარშრუტს პირველ საფეხურზე და მეორე საფეხურზე უკვე მარშრუტის დადგენის მოძრაობის დადგენის შემდეგ შემოსული იყო კილერი რომელსაც უნდა განეხორციელებინა ასე ვთქვათ ის რასაც კილერები ახორციელებენ ზოგადად ის რაც იყო დაგეგმილი ამჯერად ჯერჯერობით ამ ეტაპზე არა ზუსტად დაზუსტებით შემიძლია გითხრათ რომ არა ამ წუთისთვის ამის შემდეგ ვერ ვიცით. მადლობთ ყურადღებისთვის, წარმატებას გისურვებთ. დიახ. რასვაჟ ღერებთ თუ მას? ბატონო? მაგალითად? ფავერსიაშ ღერებთ. ჩვენ არც ვაპირებდით დღეს ამაზე საუბარს, იმიტომ რომ ოპერაცია ბოლომდე მიყვანილი, როცა იქნებოდა, მაშინ მიტყოდით, იმიტომ რომ ოპერაცია არ დასრულებულა. მაგრამ მედიაში რა კიდევ გაჟონა, საჭირო ჩავთვალეთ, რომ ამაზე საჯაროება ჩვენ თვითონ საჯარო ნათელი ჩვენ თვითონ მოგვეფინა. სპეცოპერაციის ჩატარების შემდეგ ჩვენ გავაკეთეთ სიუჟეტი აბსოლუტურად სხვა მიმართულებით. ჩვენ ვიცოდით, რომ ადამიანი არსებობდა სახელის გვარის და ასე ვთქვათ, სხვა იდენტიფიკატორების გარეშე. ეს სპეცოპერაცია კონკრეტული რო ამას ეხებოდა, გავიგეთ რამდენიმე საათით ადრე, ვიდრე სხვა მედიები ამას შეიტყვებოდნენ. სხვა მედიებმა როგორ შეიტყვეს, ამას მე ვერ გეტყვით, მათ უნდა გითხოთ. და სხვა ვერსიაზე იყოს საუბარი. კი ბატონო, მე ამაზე მეგონი პასუხი გაგეცით უკვე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით, რომ ეს ხდებოდა გაბუნიას მიმართულებით. ჩვენ ასევე ჰქონდა სიუჟეტი ბოკოვის დაკავებასთან დაკავშირებით, თუმცა ჩვენ გაბუნიას მიმართულებით კონკრეტული ადამიანის სახელი და გვარი არ ვიცოდით. ანუ ბოკოვის დაკავებასთან დაკავშირებით ჩვენ ჰქონდა ჩვენი ვერსია, რომელიც სხვა წყარო მოგვაწოდა. ის რომ ბოკოვი იყო სწორედ გაბუნიას საქმეზე დაკავებული, ეს შევიტყვეთ დღეს. მადლობთ, წარმატებას გისურვებთ. იყავთ ფრთხილები, მაგრამ გამბედავები. მადლობთ. ეს იყო მთავარი არხის გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიას კიდევ ერთი ძალიან ძიმე განცხადება, მიუხედავად იმისა, რომ ბრიფინგის დაწყებამდე ინფორმირებული ვიყავი შინაარსის შესახებ, ნამდვილად ძიმე იყო იმ დეტალების მოსმენა, რომელზეც ნიკა გვარამია საუბრობდა. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ ვეტყვი, რომ დრინთაუნში ანტიტერორისტული სამსახურის მიერ სპეცოპერაციისას დაკავებული რუსეთის მოქალაქე ვასამბეკ ბოკოვი დაქირავებული მკვლელია, რომ ის სამიზნეც მთავარი არხის ჟურნალისტი გიორგი გაბუნია იყო. უფრო მეც ბოლო დროის ერთ-ერთი ყველაზე ხმაურიანი საქმის შესახებ მოგიყვებით ზუსტად 9-ზე, ასევე დღის მთავარ გამოშვებაში ყველა მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელიც უნდა იცოდეთ.